მოგესალმებით, ჩემო კარგებო. მოგესალმებით, ჩემო ერთგულებო. იმედია ყველანი კარგად ხართ, მოვედი თქვენთან მორიგი საჯარო განშლით და დღეს მინდა გავაკეთოთ ესეთი რაღაცა ყოველთვის. ყოველთვის არა, მაგრამ უფრო მეტად ჩვენ ვეკითხებით ხოლმე ტაროს. ამათო შეკითხვას ხო უსვავთ. არის ხოლმე, როდესაც ვაკეთებ გაშლას ისე, რომ არანაირ შეკითხვას ტაროს ჩვენ არ უსვავთ. Da, თვითონ ნახულობთ ხოლმე, რაზე უნდა რომ დაგველაპარაკოს, ის შევარჩევა მოგცეს ხომ, რაღაცა მინიშნება და ასე შემდეგ. მოკლედ, დავაკეთოთ ესეთი გაშლა დღეს. საინტერესო იქნება დამეწუნეთ, იმიტომ რომ ბევრისთვის შეიძლება სიურპრიზიც კი აღმოჩნდეს ის თემამ, რაზეც თავად ტარო ისურვებს, რომ ისაუბროს თქვენთან. გაშლაში გვექნება სამი ვარიანტი. შესაბამისად ვირჩევთ ერთ-ერთ ვარიანტს, რა თქმა უნდა შეგვიძლია მოусმინოთ ორ ან სამ ვარიანტს, ხო? და სხვადასხვა ვარიანტებიდან სხვადასხვა თემატიკაზე შეიძლება ჩვენთვის საინტერესო ინფორმაცია ამოვკრიფოთ. მაშასე ჩემო კარგებო, სამდე დავიწყებთ გაშლა, შეგახსენებთ რომ ვისაც ის პირადი კონსულტაცია ასევე მაგივრი ზემოქმედების დიაგნოსტიკა, რიტუალებთან დაკავშირებული საკითხები, ვისაც აინტერესებს, უნდა მომწეროთ, არ მირეკავთ, უნდა მომწეროთ WhatsApp-ში ან Viber-ში ნომერზე 5113188 ან ასევე შეგიძლიათ მომწეროთ ტარო სამყაროს Facebook გვერდზე, Messenger-ში, ვინც YouTube-ით უყურებთ ჩემს ვიდეოებს, აღნიშნული ვიდეოს ქვეშ, სახელწოდების ქვეშ არის აღწერილობა ვიდეოსი და იქ დევს კიდევაც ლინკი, რომელზეც დააწყებნებთ და გადმოხოთ ტარო სამყაროს გვერდზე. მაშასე განვეწყოთ ახლა გაშლისთვის, ჩემო კარგებო, ნახოთ რაზე და გაგვესაუბრება თავად ტარო. რა თემაზე, როდესაც თქვენ მოუსმენთ სიგნიფიკაციას, უკვე მიხვდებით ის ვარიანტი, თქვენია თუ არა და შემდეგ შეგიძლიათ ვთქვათ, თუ აცდით ვარიანტს, შეგიძლიათ სხვას მოუსმინოთ. ესე იგი, პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი და მესამე ვარიანტი. ესე იგი, უფრო კარგად რომ შეძლოთ, ზოგს ეხმარება, ხომ, ბროლის გული დავდოთ აქ. ამითვისტოს გული დავდოთ მეორე ვარიანტზე და მესამე ვარიანტზე მოთავსდება ციტრინის გული. ავირჩიოთ პირველი, მეორე, მესამე, შეგიძლიათ აირჩიოთ ორი ვარიანტი, შეგიძლიათ მოусმინოთ სამივე ვარიანტზე. კარგით, ესე იგი, დავიწყოთ ახლა ჩვენ პირველი ვარიანტით. ვინც აირჩია ბროლის გული და ნახოთ რაზე უნდა საუბარი ტაროს თქვენთან. როგორც მივხვდი აქ პირველი ვარიანტი, როგორც მივხვდი აქ გარკვეულ ჩაკეტებზე ვისაუბრებთ, აქ ჯერჯერობით ნაკლებად ჩანს პირადზე, უფრო აქ მატერიალურ თემებთან არის დაკავშირებული თემა. ეს არის ფინანსები, სამსახური, განათლება, კარიერა, ყველაფერი რაც ჩვენთვის მატერიალურია, ხო? უძრავი ქონება იქნება ეს, მოძრავი, იგივე სამსახური, კარიერა და ასე შემდეგ, ხო? და აი აქ ხედავთ რომ რაღაც გარკვეული ჩაკეტვები არის, არის რაღაც გაუარესებული ფინანსური მდგომარეობა, ან ასევე შესაძლებელია თქვა ვთქვით რაღაცა დოკუმენტები გავაკეთოთ, რაღაცა საბუთი მოვაგვაროთ, გავიუმჯობესოთ ჩვენი მდგომარეობა. აქ ასევე შეიძლება იყოს, რა თქმა უნდა, ვთქვათ, ვისაც ემიგრაციასთან დაკავშირებული შეკითხვებიც აქვს, ესეც ასევე არის დაკავშირებული მატერიალურ საკითხებთან. აი აქ ვართ თითქოს ჩაკეტილ მდგომარეობაში, რაღაცის მოლოდინში და ეს მოლოდინი რაღაცნაირად აღარ სრულდება, ხო? კი ბატონო, ნახეთ, აშკარად იგრძნობა აქ, რომ თითქოს ყველაფერი კარგად მოხდიოდა,
იციან ხოლმე, აჭარლებმა იციან ხო, განსაკუთრებით ხისმათიანიო ხო, თითქოს ესეთი იღბლიანი ვიყავით ხისმათიანი, ასე თუ ისე, აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ მანდა მაინც ძალიან დიდი ფინანსური შემოსავალი შემოდიოდა თქვენთან, ან არ არის საუბარი იმაზე, რომ რაღაც სასწაული სისწრაფით კარიერულ კიბეზე ადიოდით ხომ, ან რაღაც ერთი უძრავი ქონება შეიძლება, ამაზე არა, მაგრამ ასე თუ ისე გამართლება იყო ხო, ანუ აქ ჩვენ რაოდენობაზე არ ვაკეთებთ შეფასებას, მაგრამ გამართება ნამდვილად იყო, მატერიალური ენერგია საკმაოდ ისეთი ძლიერი იყო ხომ, ანუ მოძრავი იყო. ეხლა ამ წუთას ხომ, აი პირველი ვარიანტები ვინც აირჩა, ძალიან ნათლად ჩანს, ძალიან კარგად ჩანს, რომ არის აქ ძალიან სერიოზული შეფერხება ფინანსებთან დაკავშირებით, ან მატერიალთან დაკავშირებით ხო, ან ვიძახი, იმიტომ რომ მაინც გარკვეული რო იყოს თქვენთვის ხო, და ისეთი აქ უსამართლო საქმეც არის. ნახეთ ახლა როგორი მდგომარეობა არის. ასევე სასამართლოსთან დაკავშირებული, რა თქმა უნდა, ესეც ჩვენს მატერიალურში შეიძლება გადიოდეს და ასევე რაღაცა უსამართლობა ხდება აქ თქვენთან დაკავშირებით. ვიღაცა შეიძლება ვალს არ გიბრუნდებთ, შეიძლება იყოს რაღაცა ზედმეტი ხარჯები გაგდით, შემოსავალი ძალიან ცოტა და აი მართლაც უსამართლოდ, თორსა ფიქრობთ რომ შესაძლებელი არის რომ აი ამოისუნთქოთ რაღაცა შემოსავალი, ნახეთ რაღაცა, არ ვიცი, ბინა მოახერხეთ, გამოაცვალეთ, გააუმჯობესეთ რაღაცა მდგომარეობა, უცებ რა რაღაცა ისეთი გამოგიხტებათ, რომ მდგომარეობა აი მართლა ძიძახით, რომ რა უსამართლობაა, რატო ხდება ესე სამყაროში, რატომ ემართება მაინდა მაინც ესე მე ხომ. ამიტომ აქ ნუ პირადზე ნამდვილად არ ვისაუბრეთ პირველ ვარიანტში, თუ მანდა მაინც ვინმეს პირადზე აინტერესებს, მეორე და მესამე ვარიანტებს მოусმენთ, შესაძლოა იქ იყოს რაღაცა პასუხები, მაგრამ პირველი ვარიანტი ძალიან მატერიალურ, ძალიან ნიჭიერ საკითხებზე გვაქვს ჩემოკარგებო და ნახოთ რა რჩევა ზე არის აქ საუბარი. პირველი ეხა და მნიშვნელოვანი რჩევა შეიძლება აქ მოგცეს და რომ აქ საოცარი უმედობა გვაქვს კიდევ ხომ, არ ვიცი, რაღაცას ვერ ყოფთ, ვიღაცა სახლის გაყოფასთან დაკავშირებითაც შეიძლება იყოს ხო, ვერ ყოფთ, ვიღაცა სახლიდან წასვლა უნდა და ასევე აი გადაადგილება ხომ, ერთი თქვა სახლიდან მეორე სახლში, რა თქმა უნდა, ემიგრაციაში წასვლა, დაბრუნება ემიგრაციაში, აქაც აი ესეთი უმედობა არის უკვე ხო, ვიღაცას უკვე აი თითქოს აი ვეღარ ჩავალ, ვეღარ დაბრუნდები, ან პირიქით წასვლა მინდოდა და ვერ მივდივარ ხომ, ფაქტიურად ხელიც გაქვთ ჩაქნეული ამ მდგომარეობის გამო. იმდენად უჩვეულო არის ახლა ეს თქვენთვის ეს მდგომარეობა, იმდენად უცნაური არის ხო, ახალი არის ეს მდგომარეობა თქვენთვის და საკმაოდ ნეგატიური ემოციებით გავსებთ ეს ხომ. რა არის მიზეზი? მოდი ვნახოთ, რა შეიძლება იყოს მიზეზი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს არის საჯარო გაშლა, ჩემოკარგებო, ამას წინათ კომენტარი შემხვდა ერთ-ერთი ჩემი მსმენელის, რომ როგორ შეიძლება ყოველას ყველაფერი ვთქვათ ერგებოდეს, ან როგორ შეიძლება რომ საერთოდ არაფერი არ ხდებოდეს ხომ, ხო შეიძლება საერთოდ არაფერი არ დაემთხოს. ეს არის საჯარო გაშლა, რა თქმა უნდა, გათვლილი არის დიდ აუდიტორიაზე. მე ყოველთვის ვამბობ, ჩემ მეგობრებმა მსმენელებმა იციან, რომ როდესაც საჯარო გაშლა 90-100% ემთხვევა თქვენ სიტუაციას, მაშინ ნამდვილად აუცილებელია და საჭიროა რომ გააკეთოთ პირადი კონსულტაცია. აუცილებლად საჯარო გაშლით რაღაცა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღება. ეს არის თქვენთვის მინიშნება, ხო? ეხლა აქ რამდენიმე ადამიანი 10000 კაცი რო ზის და უყურებს და იძახის რომ უი ემთხვევა, ემთხვევა, ხო? რა თქმა უნდა, უნივერსალური გასაღები ხომ არ არსებობს ყოველთვის. ამიტომ ეხლა მე კი გადაუხვიეთ თემას, მაგრამ ეს გარკვეული უნდა იყოს, როდესაც ნახავთ რომ თემა ძალიან ემთხვევა, ხო, და რეზონირებს თქვენ სიტუაციასთან, ასეთ შემთხვევაში თქვენ უნდა გააკეთოთ აუცილებლად პირადი გაშლა, რომ მიიღოთ კონკრეტულად თქვენი გასაღები, ხო, რომელიც გახსნის თქვენი პრობლემის კარებს და მოგაგვარებინებთ. ამიტომ ესე რომ ახლა საჯარო გაშლაში ესია ისე ასე არ არის. საჯარო გაშლა არის თქვენთვის რჩევა, მინიშნება, ხო, ბევრ მინიშნებასაც ნახავთ, რა თქმა უნდა, აქ, მაგრამ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღება მხოლოდ საჯარო გაშლით და უშვებელია. ნახოთ ახლა მიზეზი და აი ამიტომ მოვაყოლე ეს ამხელა ტექსტი ამ ყველაფერს, რა არის მიზეზი იმისი რომ თქვენთან ესეთი მდგომარეობა დაიწყო. ახლა ნახეთ, აქ სამ ვარიანტს ვიტყოდი, პირველ ვარიანტში, ხო, სამ ვარიანტს ვიტყოდი მიზეზის, რა შეიძლება იყოს აი ამ გართულებული მატერიალური მდგომარეობის მიზეზი. უბრალოდ რაღაცა ცხრა ჯერ ვთქვი მიზეზი, ხო?
პირველი, ეს არის ერთგვარი დაგიბრუნდა, ძალიან უყვართ ახლა ეს სიტყვა ბუმერანგი, ბუმერანგი. და შემოგიბრუნდათ ბუმერანგი რა კუთხით, ხომ? რაღაც არასწორად გათვალეთ, ხომ? იცით რა არის? არის ხოლმე, რომ ვიღაცას არ უნდა დავეხმაროთ. არის ხოლმე, რომ ვიცით ძალიან კარგად, რომ ვიღაცას ხელი არ უნდა გავუწოდოთ. ვიცით ძალიან კარგად, რომ ის ადამიანი, რომელსაც ჩვენ ვცდილობთ, რომ დავეხმაროთ, ფეხზე წამოვაყენოთ, ვაპატიოთ, ეს არ უნდა გავაკეთოთ, მაგრამ მაინც ვაკეთებთ ამას და თითქოს ერთი აი ამისთვის ვისჯებით. ასეთ შემთხვევაში ეს არის საუბარი პარტნიორზე, აქ ძალიან ესე ვიცით, ფონად მოდის პარტნიორი და ამასაც ვიტყვი ახლა, აი მიზეზებში, რომელმაც შეიძლება წავიდა თქვენგან და თქვა რაღაც იქ ბინის გაყოფაზე არის, რაღაცა საბუთებს ვეღარ აგვარებთ, ეხა ან განქორწინების თემები არის რაღაც, ხო, დოკუმენტებთან დაკავშირებული. და ასევე არის რა, ხომ? ასევე შესაძლებელია იყოს აქ, რომ თქვა თვითონ თქვენ პარტნიორზე მოხდა გარკვეული რაღაცა ტიპის ზემოქმედება და შემდეგ მომხდა არასწორად დადება, თქვა რიტუალის მომხდა რაღაცა, ну, გადამეტება, ესე ვთქვა, რაღაც შესრულებული რიტუალების და შემდეგ მომხდა გამსუბუქად მოვაპოვა, შემდეგ მომხდა ის, რომ შედეგად დაზიანდა თქვენი ენერგეტიკაც, მისის და ფინანსური ენერგეტიკა, მატერიალური ენერგეტიკა, ვიცით, ხომ? ყველაზე ბუტია ენერგია არის, რაც კი არსებობს, ხო? რო ავათ ვარ და სიცხევად ფინანსური ენერგეტიკა გვიზიანდება ხოლმე, ამიტომ აქედან გამომდინარე, ესეც უნდა გავითვალისწინოთ. თხილად იყავით, რომ არ იყოს მაგალითად თქვენზე და თქვენს პარტნიორზე, ან ოჯახზე მაგაქ საუბარი, რაიმე ისეთი გაკეთებული, რომ თქვა იგივე აი ოჯახურ კეთილ დღეობას უშლიდეს ხელს, ცდილობდეს ვიღაცა რომ ოჯახს ანგრევდეს და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ აი ყველაზე მაგრად დაარტყა ფინანსურ მდგომარეობას. ასე არის თუ ისე არის, მესამე ვარიანტიც აქ უნდა ვთქვათ, თუ ასეთ შემთხვევაში მარტო თქვენ ხართ, ხომ? ეს ნიშნავს, რომ თქვენ და თქვენი მატერიალური ფინანსური ენერგია გზის სხვადასხვა მხარეს ხართ, როგორც გზა მიდის აქეთ იქი ტროტუარია, ხო? თქვენ მიყვებით ამ საფეხმავლო ბილიკი, ქართულად ესე არის, მიყვებით მას, მაგრამ თქვენ ერთ მხარეს გახართ, თქვენი მატერიალური ფინანსური ენერგიები მეორე მხარეს და ერთმანეთთან ვერ იკვეთებით, ხომ? ანუ რაღაც ენერგეტიკული უბსკრული დგება თქვენ შორის. ამიტომ პირველი ვარიანტებისთვის რჩევა იქნება, რომ ყურადღება მიაქციოთ თქვენს ფინანსურ ენერგეტიკას, გააკეთოთ დიაგნოსტიკა, ნახოთ რა ხდება ეს უბარაკობა, რატომ არის ვიღაცასთან შემოსავალი მაშინვე ათმაგად უკან გადის, ხომ? და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რატო ხდება ეს? მიუხედავად იმისა, რომ კარგი ენერგიის პატრონი ვიყავით, ხომ? დედა და არ ვუჩიოდით. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აქ არ გვაქვს საუბარი იმაზე, რომ ვიღაცა მანდამაინც მილიონერი იყო. ამიტომ აქ პრობლემები არის სერიოზული ფინანსური ენერგიების მატერიალური თემები და ამას სერიოზული ყურადღების მიქცევა უნდა, იმიტომ რომ როგორც ჩანს ვიღაცებთან უკვე ძალიან ძალიან ძიმეთ ჩაეშვა ღუზა და გააფუჭა უკვე სიტუაცია. ასეთი იყო პირველი ვარიანტი, გადავიდეთ მეორე ვარიანტზე, ნახოთ მეორე ვარიანტი. ან ვინც აირჩია ამეთვისტოს გული და მეორე ვარიანტი, რას ურჩევს? ტარო რაზე ელაპარაკება, რა უნდა დაელაპარაკოს ტარო? და აქ, აჰა, მშვენიერი, ძალიან კარგი. ნახოთ ახლა აქ რა სიახლეებზე არის საუბარი. რა თქმა უნდა, სიახლეებზე არის საუბარი, წამოწყებებზე იქნება აქ საუბარი. მთავარია გააზრებული ნაბიჯები და სპონტანური ნაბიჯები არ იყოს თქვენი მხრიდან გადადგმული, თუმცა ხანდახან ეს სპონტანური ნაბიჯებიც კარგია და საჭიროა ხოლმე, მაგრამ მაინც ნახოთ რა სიახლეებთან, რა სიახლეებზე უნდა საუბარი თქვენთან ტაროს, რა არის ეს სიახლე, რა ეს უნდა რომ ისაუბროს. ნახ. ძალიან საინტერესო ამბავი გვაქვს ახლა. ახლა ნახეთ შემოგარიო. მეორე ვარიანტში მე აქ ვისაუბრებდი კონკრეტულად ქალბატონებზე და არა ვაჟბატონებზე. არ მიწყინოთ ვაჟბატონებო. ქალბატონებზე ვისაუბრებდი, ქალბატონებზე, რომელიც მიატოვა პარტნიორმა. აქ საუბარი გვექნება იმაზე, რომ ტარო გვეუბნება, რომ თქვენი პარტნიორი ახლა, მიუხედავად იმისა, რომ გონიათ, რომ მან რაღაცა გადაწყვიტა, რომ ახალი ცხოვრება დაიწყოს, რაღაცა ცუდად მოიქცა, სულ თავქარიანად მოიქცა თქვენი ურთიერთობა, თქვენ ურთიერთობასთან მიმართებაში, რაღაცას დახარბდა, თვალწყალი დაალევინა და მე რიმწყალში ჩავარდა და ჭაობში ჩაიხჩო, ხო? ალბათ უსურვეთ კიდევაც ამ ჭაობში ჩახჩება მას. ძალიან ძიმე მდგომარეობაში არის ახლა აღმოჩენილი. ანუ რა არის სიახლე, რომელიც უნდა დაროტაროს თქვენთვის ეთქვა, არის ის, რომ
თქვენი პარტნიორი არც თუ ისე სახარბიელო მდგომარეობაში არის ახლა, ხო? თქვენ შეგიძლიათ იზეიმოთ, შეგიძლიათ შეინარჩუნოთ აბსოლუტური სიმშვიდე, იმიტომ რომ თითქოს მას ის სასჯელი რაც უნდა მიიღო, თავისი საქციელების გამო მიიღო, ხო? თითქოს აი ესე დამძიმებული არის, იმე ეს მართლა დამძიმებულა. ნანობს, ჩემოკარგავ, დიახ, თქვენთან იყო მესამე პიროვნება ჩარეული და ედგვარი სინანულის გრძნობა არის და კიდე ნახეთ როგორი მნიშვნელოვანი რაღაცა არის. აქ გარკვეულ ნაწილთან არის სიტუაცია ისეთი, რომ გრძნობები როგორ ჩანს, ახლა ნახეთ, აი გვირაბის ბოლოს სინათლე რო გამოჩდება, ხო, სიბნელეში, აი დაახლოებით ესეთი სიტუაცია გვაქვს აქ. ტარო გვეუბნება, რომ კი ეხლა იმ ადამიანთან არის, ვიღაცასთან, ვისთანაც არის, მაგრამ უნდა იცოდეთ, რომ აი ეს მივიწყებული გრძნობები, რომელიც ჩაქვავებული იყო, მასთან პერიოდულად ანათებს, ჩნდება, ახსენებს თავს, ანუ თქვენს მიმართ გრძნობებზე არის საუბარი და ეს თქვენთვის ერთგვარი გამარჯვებაც არის, იმიტომ რომ აქამდე ეს ადამიანი თუ საერთოდ არაფერს არაკეთებდა, საერთოდ არ გრძნობდა, გრძნობების და ჩაკეტილი ჰქონდა თქვენს მიმართ, ვერც იხსენებდა, არც მოგონებები ჰქონდა, არც მონატრება, არც ფიქრები, ეხლა უკვე რაღაცა გულმა ჩხრეტები დაუწყო და მასთან აი ეს ემოციური გრძნობები შეეპარა და აწუხებს ხო თქვენს თავს, ახსენებს. ვერ ვიტყვი რომ ეხლა ეს ადამიანი მობრუნებას მოახერხებს, მოასწრებს, იმიტომ რომ კითხვა გაქვთ კიდევაც ეხლა მობრუნდება თუ არა ეს ადამიანი, ჩვენი გაშლის თემა ეხლა ამ წუთას ეს არ არის, ტარო რაზეც გვესაუბრება. იმაზე ვისაუბრებთ და აი ტარო გვეუბნება, კი თქვენ გაქვთ ამ ადამიანის მობრუნების იმედი, რა თქმა უნდა, ამის იმედი არ უნდა დაკარგოთ. თქვენი შეერთება ნამდვილად არის შესაძლებელი, მაგრამ ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ მას ეხლა ეს გაგზნობების გამონათება აქვს, თითქოს აი ეს სკლეროზი გაუარა და გაახსენდა რაღაცები, რომ თქვენ არსებობთ, როგორი კარგი იყო თქვენთან ურთიერთობა, როგორი ლამაზი იყავით მისთვის, როგორი მნიშვნელოვანი და ძვირფასი ადამიანი იყავით მისთვის, მიუხედავად ამისა ეს ადამიანი არის ჩამოკიდებული მდგომარეობაში, ცალი ფეხით არის დაკიდებული და აი ესე კონწიელობს ჩემოკარგავ, იქიდან ვინმე თუ არ ჩამოხსნა და არ ჩამოაბერტყა, ტვინში სისხლი ჩაექცევა, მოკლედ არც თუ ისე სახარბიელო მდგომარეობაში არის. კი, რა თქმა უნდა, იმედი უნდა ქონდეთ, მაგრამ ნაკლებად რო შეძლოს მან დახმარების გარეშე. ის მესამე ადამიანის მხრიდან არის ჩაკეტილი, ხო? ის მესამე ადამიანის მხრიდან არის, ასე ვთქვათ, გამოკეტილი 9 კრიტულში, მაგრამ აი ამ 9 კრიტულშიც და აი ამ სიბნელეშიც გულში მას აი ეს გაზაფხული რაღაცნაირად მაინც შეეპარა და როგორც ჩანს მოაკლდა. როგორც ჩანს მოაკლდა ადამიანმა, რომელიც თქვენ შორის დგას, შეიძლება მოაკლო დოზირება ზემოქმედების და ამის გულშიც რაღაც პატარა ჭუჭრუტანა გაიხსნა და თქვენზე ასეთი სიახლეები გვამცნოთ, არომ რომ მას აქამდე თუ ეს ჩაბეტონებული ჩაქვავებული იყო, თქვენ შეგიძლიათ იზეიმოთ იმითი, რომ აი მართლაც როგორც ზამთრის დასასრულს, ხომ, თოვლის ქვეშ, თოვლის საფარის ქვეშ პირველი ყვავილები ამოიყრება ხოლმე, აი ესი არის ამოწერილი ყვავილები და თქვენ თავს ახსენებს ამ ადამიანს. კი, ვერ მოდის, მას დახმარება ჭირდება, მას ჩამოხსნა ჭირდება ამ მდგომარეობიდან, მაგრამ ეს კარგია, რომ მასთან მზედა ყვავილები შეიპარა, ხომ? Ну, სიყვარულთან ბრძოლა არც ისე მარტივი არის, ჩემოკარგებო, ვინც რა არ ნაკეთოს, ეს უნდა დაიმახსოვროთ, დაიმახსოვროთ, მაგრამ ну, კარგია. კარგი ამბავია თქვენთვის. კარგი სიახლე არის თქვენთვის. შესაძლოა იცით რა არის მისი მხრიდან, რა ვიცი, რაღაც გაიგშეიტყოთ კიდევაც, არ ვიცი. მაგრამ ფაქტია, რომ ცდილობს გრძნობებმა გაიღვიძონ მის გულში. მიუხედავად იმისა, რომ გამოკეტილი არის საკანში. კარგით, მესამე ვარიანტი. ნახოთ ახლა მესამე ვარიანტი, რაზე ისაუბრებს ციტრინის გული, ვინც აირჩიეთ ჩემოკარგებო. აბა ახლა აქ რა გაუგებრობა არის, რა კარგად წავედით პირველი მეორე ვარიანტი, რატო კითხვის ნიშნები, რატო. პირდაპირ მთვარი ამოგვივიდა. მთვარე, კოშკი.
იცით რა, თუ თქვენ მანდა მაინც ფიქრობდით მამაკაძე მესამე ვარიანტებო, თუ თქვენ მანდა მაინც ფიქრობდით რომ მინდოდათ ინფორმაცია მიგიღოთ, რატო წავიდა, აი ესეთი შეკითხვა ქონდა და გიტრიალებდით მაინ თავში რატომ წავიდა. თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი თქვენი ცხოვრებიდან, ხომ თქვენი ურთიერთობიდან, აქ მთვარე და კოშკი ერთად ამოგვივიდა, აქ არის გადახდაც, ანაზღაურებაც, ამიტომ აქ წაგართვეს და იმიტომ წავიდა ჩემო კარგებო. მე ამაში ფულიც არის გადახდილი. გასაგებია. ნახეთ, მესამე ვარიანტი. ჯერ არ ვავრცობ ამ ვარიანტს, მესამე ვარიანტი ახლა ამას ვიტყვი. ვინც მაი მიუხედავად იმისა, რომ მეკითხავთ, რომ არაფერს არ ვიფიქრებთ, უბრალოდ უსმენთ ტაროს და მაინც თავში გიტრიალებდათ, რატო წავიდა ესა თუ ის პიროვნება თქვენი ცხოვრებიდან, ტარომ ასეთი პასუხი გაქვცა. კიდევ ერთხელ მეორებ, საჯარო გაშლას როგორ შეეფერება, ისეთი პასუხი გაქვცა, ხომ? ისე აღვქვავთ პასუხს. დიდი ალბათობით ამ ადამიანზე არის მაგიური ზემოქმედება. ანუ მასე მაგიური დარტყმები მოხდა, ამისთვის არის სერიოზული, ასე ვთქვათ, გამოსასყიდიც გადახდილი, სერიოზული თანხაც არის ამისთვის გადახდილი, ნამუშევარში, ანუ 30-მა იმუშავა ამ შემთხვევაში. თუ თქვენ ეს კითხვა გიტრიალებდა თავში კონკრეტულად, ეს ეხება ჩემი პასუხი მხოლოდ მათ. დაგაშორეს. აქ ძალით არის ხარ, ძალით ხარ დაშორებული, ძალიან კარგი წყვილი. ადამიანი არის ხელფეხშეკრული, გავიგეთ, მაგრამ ეს სავარაუდოდ თქვენ იცით. თუ არ იცით, ახლა გაიგეთ, მაგრამ ვისი თქმა გინდა? ტარო. თქვენ რა უნდა გააკეთოთ ან რა? თქვენც კი ჩაკეტილი ხართ. ნახეთ, თქვენც კი ჩაკეტილი ხართ აქ. აქ ტარო მიგანიშნებთ იმაზე, რომ თქვენც კი ჩაგეკეტათ ხელფეხი, ხო? თქვენც კი ჩაგეკეტათ გზები. აქ არის საუბარი წყვილზე, რომელიც დაშორდა, წავიდა ეს ადამიანი, თქვენთვის საინტერესო იყო რატო მიდიოდა აქ. პირდაპირ მინიშნება არის, რომ მასზე არის გარკვეული მაგიური ზემოქმედება, ან ძალიან სერიოზული манипуляция, ხომ, რაღაც стресси ჩაკეტილია, გამოკეტილია ციხეშია, ასე შემდეგ, ხომ, საჯარო გაშლა აქ ვერ გავმიჩნავთ და ამასთან ერთად თქვენც ხელფეხშეკრული ხართ. აქ უკვე ისეთი გამოგვივიდა, ასე თქვათ, წყობა, რომ აქ თქვენც შეკრათ ვიღაცამ, ხო? იცით როგორ არის? ნახეთ, ის ხო წავიდა და თითქოს აი მიყვა ყველაფერი, რა, აი ამ სიტუაციას მიყვა ყველაფერი, გაფუჭდა, აი ჯანმრთელობის მდგომარეობა მომგეშალათ, იქ რაღაც სამსახურში მდგომარეობა გაგიფუჭდათ, ფინანსებთან მდგომარეობა, ფინანსური მდგომარეობა გაუარესდა და აი რაღაცა ისეთი შავი ხაზი დაიწყო თქვენს ცხოვრებაში. შავი მონაკვეთი დაიწყო თქვენს ცხოვრებაში და აი მიყვა თითქოს ერთმანეთს. რუსებს აქვთ ხო ბიდა ადნანი პრეხოცტო, ანუ გაჭირება მარტო არ მოც, ან ქვა გაჭირებულს ქვა აღმართში დაეწია და ახლობით ესეთი რაღაცა დაგემართათ. ისარ გიყოფოდათ, რომ თქვენგან ადამიანი წავიდა და ვერ გარკვეულხათ, რატო წავიდა ეს ადამიანი, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი წყვილი იყავით აქ. ახლა მიყვა, რომ იქ შევიღაცაც ჯანმრთელობის პრობლემა შეგექმნათ, პლუს დაემატა, თქვათ, არ ვიცი, სამსახურიდან დაგითხოვეს, რაღაცა საქმეები აღარ გამომდის, ანუ ტარო გეუბნებათ, რომ გავიგეთ, მიტირი შენს ყოფილ პარტნიორს, მაგრამ მიხედე შენ თავს, ანუ ამის თქმა უნდა შენზე. მიხედე შენ საკუთარ თავს, პირველ რიგში მიხედე შენ საკუთარ ცხოვრებას, იმიტომ რომ შენ თვითონ ხალ ხელფეხშეკრული და ჩაკეტილი და გამოიჩინეს სიფრთხილე, ხო? დაიცავი შენი საკუთარი თავი აი თავდასხმებისგან, რაც არის არამხოლოდ შენ პარტნიორზე, არამედ თურმე შენზეც. არც წამლების მაგიშველით, არც სასმელის მაგიშველით ჩემო კარგებო, არც დეპრესიაში ყოფნა გიშველით ამ სიტუაციაში. არა, მიდის ეს კაცი, კიდე და კიდე მიდის და შორდება. არც ეს სიტუაცია კიდე და კიდე უფრო შორდებათ, ნახე. მესამე ვარიანტები.
არ არის თქვენ თავს ეს ისევ და ისევ ვიმეორებში შეეხება რამდენიმე ადამიანს კონკრეტულად მე ვთქვი რომ არ ვიფიქრებთ არაფერს უბრალოდ ვუსმენთ სიგნიფიკაციას და რასაც ტარო გვეტყვის და თუ თქვენ არჩევის მომენტში აი ვირჩევ ხო არკანს რომ აი მესამე ვარიანტი მინდა და ამ დროს თავში გიტრიალებდით იმიტომ რომ ხართ აქ ვიღაცა ეგეთი ვინაიდან ესეთი გაშლა წავიდა მესამე ვარიანტში ხართ აქ ვიღაცა ეგეთი ვინც ფიქრობდა რომ მაინც ფიქრობდა რატომ წავიდა აი კონკრეტულად ამ შეკითხვას უსვავდა საკუთარ თავს გონებაში ხო აი ეს მესამე ვარიანტი მხოლოდ მათ გეხებათ აი ესეთი გაშლა იყო ჩემო ძირფასებო იმედია მოგეწონათ მე საერთაშორისო მომეწონა დაკმაყოფილი ვარ რაც არ უნდა ხდებოდეს, რაც არ უნდა იყოს, უნდა ბედნიერებას გისურვებთ, სიმშვიდეს და სიყვარულს.